მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდა ესეთი პროგნოზები, ინფორმაციები, ხის პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები, ტაროს საჯარო გაშლები, სხვადასხვა თემებზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ თქვენ ასეთი გაშლა, ტაროს ასეთი საჯარო გაშლა. როგორ ხედავთ დღეს ტარო? არა, უკაცრავად, უკაცრავად ერთი წამით შემეშალა თემატიკა. როგორ ხედავთ ტარო თქვენ და მას ჩაფიქრებულ პიროვნებას ახალი წლის დღეებში? აი, ამაზე უნდა ვისაუბროთ. როგორ ხედავთ ტარო თქვენ და მას ჩაფიქრებულ პიროვნებას ახალი წლის დღეებში? ნახოთ აბა, როგორ ხედავთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისვისაც ვისაუბრებ და ვისვისაც აქვს შენახული ინფორმაცია ტაროს. ნახოთ აბა, როგორი შეხვედრა გელოდებათ თქვენ საახალო დღეებში? რა იქნება ეს? რა დონეზე იქნება? როგორი შეხვედრა იქნება? განეწყვეთ პოზიტიურად. განეწყვეთ პოზიტიურად, არავით არის სევდა. განეწყვეთ პოზიტიურად და დავიწყოთ პირველი ვარიანტისთვის. როგორ ხედავთ ტარო ახალი წლის დღეებში თქვენ და მას? თქვენ და მას. აბა ნახოთ. ამ ურთიერთობაში თქვენ იქნებით, თქვენ ხართ წამყვანი ფიგურა, თქვენ ხართ უფრო მნიშვნელოვანი, ეს ადამიანი თქვენით არის მონუსხული, მოსწონხართ ძალიან, ძალიან მოსწონხართ. აბა ნახოთ, სიყვარულზე რა ხდება? მოწონება ერთია, მაგრამ სიყვარული ხო გვინდა ჩვენ, არა რომ უყვარდეთ. ნახოთ, ეს ამოვიდა, აი აქ ეს ტუზი, ხმლების ტუზი, ხმლების, ესე იგი აქ რა ხდება? თქვენი შეხვედრა აშკარად ჩანს, აი საახალწლო დღეებში, მაგრამ ცოტა ეს არ მომეწონა, რაღაც ემოციური გარღვევა ჩანს. რატომ? რამე კონფლიქტურად ხართ თქვენ დაშორებული? ეხლა პაუზაა თქვენ შორის. აბა ნახოთ, რა ხდება. ეს არის კარმული ურთიერთობა. კიდევ ერთხელ შეგახსენეთ, რას ნიშნავს კარმული ურთიერთობა. თქვენ წინა ცხოვრებაში რაღაც საპირისპირო რაღაც სიტუაციაში იყავით და ზუსტად იგივეს იმკით ეხლა. არა, ზუსტად იგივეს არა, საპირისპიროს იმკით ეხლა უბრალოდ, ხო? ხო, ეს არის კარმული ურთიერთობა, ცოტა ტკივილიანი, ემოციური, ცრემლიანი. თქვენი გრძნობები ამოვიდა, თქვენი სიმარტოვე ამოვიდა და ვნახოთ ეხლა ახალი წლის დღეებში როგორ ხედავს ტარო თქვენ შეხვედრას. ამოვიდა ძალიან კარგი არკანი თქვენ შეხვედრასთან დაკავშირებით. დიდი სიხარული, აი სამყაროს თანადგომა, ღვთის მადლიც, ზუსტად აი იმ დღეებში თქვენსკენ რომ არის მომართული ყველაფერი ეს და აი რაღაცა ძალიან ისეთი მეგობრული სიტუაცია იქნება თქვენს ირგვლივ, სივრცე, იმ სივრცეში სადაც თქვენ იქნებით. რაღაც თითქოს ატმოსფეროც თქვენს ირგვლივ იქნება გაჟღენთილი ძალიან პოზიტიურად. ამას თქვენ იგრძნობთ. აბა შემდეგ ვნახოთ ახლა ჩაფიქრებულ პიროვნება თქვენს მიმართ როგორ იქნება განწყობილი, ხო? ნახოთ აბა. ნახოთ. ნახოთ ჩაფიქრებულ პიროვნება თქვენს მიმართ როგორ იქნება. ამოვიდა გულის კაროლი. ნუ მე მგონი თქვენ თვითონაც ხვდებით, რასაც ნიშნავს ეს. ეს არის გრძნობებით სავსე ადამიანი, მამაკაცი. ღია სახის, პირის სახის ფერის არ არის ეს მუქი, შავგვრემანი არ არის, შეიძლება წაბლისფერი თმა ქონდეს, მაგრამ ღია ფერის სახე. ხო, რაღაცა გრძნობებით სავსეა ეს მამაკაცი და ვნახოთ აბა მასთან თქვენი შეხვედრა ახალი წლის დღეებში. აბა ვნახოთ. შენიერი არკანი მოდის.
აი ნახეთ გასაღები, რომელიც თქვენ გიჭირავთ ხელთ. ეს გასაღები, ანუ ვინც ახლა სისტემატიურად მიყურებს მე ჩემს ვიდეოებს, ვინც უყურებს, უკვე იმათ ეცოდინებათ, რასაც ნიშნავს გასაღები, თანაც ოქროს ბეჭდით. ეს არის თქვენს ხელთ არსებული რაღაც საშუალება, რომელიც ძალიან ჭკვიანურად უნდა გამოიყენოთ იმისათვის, რომ აი როდღენ შანსი გეძლევათ. შანსი. და ეს შანსი თქვენ უნდა გამოიყენოთ. სწორედ ახალი წლის დღეებში. აქ ამასთან დაკავშირებით თქვენი მარტოობა ჩანს ამ ეტაპზე, თითქოს რაღაცა დაპაუზებული ეს ურთიერთობა, მაგრამ ახალი წლის დღეებში ჩანს თქვენი შეხვედრა. კარგი, დაბა ვნახოთ ახლა თქვენ შეხვედრას როგორ ხედავს ლენორმანი. ახალი წლის დღეებში პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ. პირველი ვარიანტი, თქვენ შეხვედრას როგორ ხედავს ლენორმანი ახალი წლის დღეებში, აი სასაური გადასარევი, აი ასეთნაირად ხედავს შემოკარგებო. თქვენი შეხვედრა ეს იქნება ისეთი ბედნიერი წუთი თქვენთვის, ისეთი ბედნიერი სიტუაცია, რომ აი ნახეთ, აი აქაც ამოვიდა რაღაცა პატარა ბავშვივით. პატარა ბავშვივით გიხარიათ ჩემო კარგო, პატარა ბავშვივით. იცით რა არის ახლა? მოდით ახლა აქ ისეთი ინფორმაცია დავიჭირე, რომ არ მინდა ამაზე ყურადღება გავამახვილო. ახლა ყველაფერს თქვენ ხომ არ გეტყვით, არა? თქვენ თვითონაც იყავით უფრო ფხიზლად. ადამიანი, რომელიც თქვენ შეგხვდებათ ახალი წლის დღეებში და ბედნიერებას მოგანიჭებთ, გთხოვთ, რომ ამ ადამიანთან იყავით ცოტა ფრთხილად, იმიტომ რომ ბოლომდე თქვენ კარგად არ იცნობთ ჯერ კიდევ ამ ადამიანს. მაგის ითქმა მინდოდა. მართალია ხართ რაღაცნაირად თითქოს ერთმანეთს უგებთ, თითქოს რაღაცა გაწონასწორებულები ხართ რაღაცა, მაგრამ რაღაცა იმალება. აი როგორ შეიძლება რომ ბავშვს დაემალოს რაღაც ეშმაკობა, ხო? ბავშვმა ვერ ამოიცნოს თქვათ რაღაცა სიტუაციიდან რაღაცა ეშმაკური, რაღაცა ის წყალქვეშა რაღაცა დინებები. აი ესეთი სიტუაცია თქვენთანაც, ასეთი სიტუაცია. მამაკაცის მხრიდან არის რაღაცა პატარა ეშმაკობა. Ну ეხლა თუ თქვენ გაწყობთ, შეიძლება თქვენ იცოდეთ კიდევაც ეს მისი ასეთი ხასიათი, მაგრამ თუ თქვენ გაწყობთ ეს შეხვედრა, რომელიც მართლა ძალიან ლამაზი შეხვედრა იქნება, მიიღეთ მაშინ ეს მოცემულობა. თქვენ მართლაც ბედნიერი იქნებით, აი ახალი წლის დღეებში. რას კარგავთ, იყავით ბედნიერი. ცხოვრება ეს არის ზუსტად რაღაცა ბედნიერი წუთებისგან შედგება ჩვენი ცხოვრება, ხო? რას დაეძებთ თქვენ მერე? Ну, კი, კარგი იქნება, რომ ვთქვათ, ის იყოს ერთგული, ძალიან მართალი და კეთილსინდისიერი, მაგრამ ну, რას ვიზავთ ახლა? ყოველთვის ესე არ არის. არ არის ყოველთვის ესე. პიროვნება, რომელთანაც გექნება თქვენ შეხვედრა, მოგცემთ ბედნიერებას ახალი წლის დღეებში. ნახოთ ამ ბედნიერებას როგორ ხედავს. აი, ნახეთ, ამ ბედნიერებას ასეთნაირად ხედავს ლენორმანი. მართლაც ძალიან კარგ დროს გაატარებთ თქვენ ახალი წლის დღეებში. აი, არ ვიცი, პირდაპირ მართლა. აი, ნახეთ, ამოვიდა კიდევაც ეს ადამიანი გრძნობებით სავსე. გრძნობებით სავსე ერთის მხრივ. მოდით ახლა აქ ეჭვიმეპარება მე ერთ რამეში. აქეთ ამოვიდა გრძნობებით სავსე ადამიანი და აქეთ კი ამოვიდა მამაკაცი, რომელიც არის რაღაცა ეშმაკურად, რაღაცა ფარულის რახვებით თქვენს მიმართ. ეხლა უკვე ეჭვი მეპარება და მიჩნდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ ეს ხომ არ არის მეორე ვინმე სხვა. მეორე ვინმე სხვა თქვენ ცხოვრებაში, რომელიც არც ისეთი გულწრფელი არ არის და მე კი მეგონა, რომ აი ამაზე ვსაუბრობდი. მეგონი ეს არის სხვა პიროვნება, რომელიც არც ისეთი გულწრფელი არ არის, მაგრამ თქვენ აი ეს პიროვნება უფრო მოგწონთ, იცით? თქვენ ამ პიროვნებასთან უფრო მიგიწევთ გული, იცით? და აი ეს კი, რომელიც მართლა მთელი გულით არის თქვენთან, აბა ვნახოთ ამის მიმართ როგორ ხართ. აბა ვნახოთ ამის მიმართ როგორ ხართ. ამის მიმართ ვერ ახართ თქვენ კარგად. ამის მიმართ თქვენ ვერ ხართ კარგად. რაღაცა ეს არ გიყვართ თუ არადა ეს კარგი შანსია. ეს უფრო ბევრად უფრო კარგი პერსპექტივა. ეს კეთილსინდისიერი ადამიანია. და აი ეს კი, რომელიც ორგულიც არის და ცოტა არ იყოს რაღაცა ქვენა გრძნობებიც აქვს თქვენს მიმართ, აი ამისკენ უფრო მიგიწევთ გული. აი ძალიან ხშირად ხდება აი ასეთნაირად, იცით? ზუსტად აი ესეთი მამაკაცები მოსწონთ ქალბატონებს, ვინც
არ შეგვეფერებიან, ვინც უფრო საშიშები არიან თითქოს, ვინც რაღაცნაირად დაფარულები არიან. აი, რატო ხდება? და პატიოსანს კი ზურგს ვაქცევთ ხოლმე. აი, პატიოსანი ადამიანი, რომელთანაც მართლა ბედნიერი იქნებით. აი, მართლა ეს ადამიანი თქვენ რომ შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში, მართლა ბედნიერი იქნებით. ამ პიროვნებასთან გელოდება თქვენ კარგი ცხოვრება, შეიძლება უძრავი ქონების ყიდვაც. მოკლედ, უნდა დაფიქრდეთ. დაფიქრდეთ, თქვენ გეძლევათ რაღაც ორი შანსი. ორი შანსი თქვენ ახალ წელს, ახალი წლის დღეებში. და ალბათ თქვენ იცით, რამე სისულელე არ ჩაიდინოთ, ძალიან გონივრულად იმოქმედეთ. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის. ესე იგი, როგორც გავიგე, პირველ ვარიანტში ყოფილა ორი მამაკაცი. კიდე ერთი მეკონა და ბოლოში ამოვიდა მეორე, რომელიც არის გულწრფელად შეყვარებული აი ამ ქალბატონზე. არა და ქალბატონი ბედნიერებას ნახულობს აი იმასთან, ვინც არ არის გულწრფელი და ვინც ლამაზად ატყუებს. რა არის? ღმერთმა ქნასო ყველას აეხილოს თვალები და დაინახონ ვინ არის. კარგით. შემდეგ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი ნახოთ ახლა. მეორე ვარიანტში აქ რა ხდება, როგორ გხედავთ ტარო თქვენ და მას ახალი წლის დღეებში. როგორ გხედავთ ტარო მეორე ვარიანტისთვის იშლება, როგორ გხედავთ თქვენ და მას ახალი წლის დღეებში ტარო ლენორმანი. როგორ გხედავთ? მეორე ვარიანტი. როგორ ხედავთ ტარო ახალი წლის დღეებში? შვენიერი, აბა ნახოთ მესამე არკანიც. ვაუ, რა მაგარია. ისეთი არკანები ამოვიდა სამი ერთმანეთზე მიყოლებით, რომ აი უეჭველი ჩემი აზრით, აი ეს ინფორმაცია როგორ შეიძლება რომ დაოჯახების გარეშე და რა ვიცი, ძალიან სერიოზული ურთიერთობის გარეშე გატარდეს აი ეს ინფორმაცია. აქ ჩანს ძალიან საფუძვლიანი ურთიერთობა, თქვენს ხელთ არის ეს სადავეები, გასაღები, თქვენ მართავთ ამ ურთიერთობას და ბედნიერი არკანი. მე მგონი თქვენ თვითონაც ხედავთ უკვე სიმბოლურად, რასაც ნიშნავს თითოეული მათგანი. მოდით ახლა გავშიფროთ, მივყვეთ სათითაოდ. ახლა ვნახოთ. აი, მისი გრძნობები ვნახოთ ახლა. მისი გრძნობები, რომელიც მოიჩქარის თქვენკენ. აი, თქვენკენ მოდის გიახლოვდებათ ახალი წლის დღეებისთვის, ალბათ შესახვედრად, მაგისი თქმა მინდა. შემდეგ ეს თქვენი გასაღები, აბა რა შეუძლია ამ გასაღებს? აი, რა შეუძლია? თქვენი დახვედრა, თქვენი შეხვედრა ამ პიროვნებასთან. შეიძლება ითქვას, შეიძლება ეს ახალი ურთიერთობაც არის. შეიძლება რაღაცა ახალ ურთიერთობას ეყრება რაღაცა საფუძველი ახალი წლის დღეებში. არც ეს არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ ეს არ არის მიმდინარე ურთიერთობა. ეს არის უფრო ახალი ურთიერთობა. ახალი ურთიერთობა. და ვნახოთ აბა, აი რაც დაკავშირებულია ძალიან კარგ შეხვედრასთან, სამყაროს თანადგომა გაქვთ თან ამავე დროს, მაგრამ გაითვალისწინეთ აქ რომ ამ პიროვნების უკან შეიძლება იდგეს ქალბატონი, სავარაუდოდ მე მგონი უფრო მეუღლე. იმიტომ რომ ეს არკანი არის უფრო დაოჯახებული ქალი, რომელიც დგას აი ამ მამაკაცის უკან, ზურგს უკან. სავარაუდოდ, აბა ვნახოთ ეს მამაკაცი, ამ მამაკაცს როგორ ხედავს, ამ მამაკაცს როგორ ხედავს აი ამ ოჯახურ მდგომარეობაში. ეს მამაკაცი დღეს არის მარტო, როიტყვიან მარტო, მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგეს და მან რომ დააპიროს ვინმე ქალთან სერიოზული ურთიერთობის გაბმა, აი ეს ძალიან გააქტიურდება ეს ქალი, ძალიან. აი ნახეთ ამ კაცის წარსული ჩანს,
წარსული რაღაც წარსულზე არის საუბარი და მისი ყურადღება მიმართულია თქვენკენ. აბა ვნახოთ. აი თქვენკენ შეხვედრისკენ და რაღაც ახალი ოჯახისკენ. მთელი სული და გულით მიმართულია ამისკენ. მე ესე იგი აქედან მიჩნდება ეჭვი, რომ აი ამ ქალბატონთან, ამ მამაკაც არ აქვს კარგი რაღაც ოჯახური ურთიერთობა. ან შეიძლება განქორწინებულები არიან, მაგრამ აი ეს ქალი უშლის ხელს რა. ეს ქალი ხელს უშლის ამ მამაკაც, ამ განქორწინებულ, ამ დაშორებულ მამაკაც, ქმარს, ქმარ ყოფილს, ასე ვთქვათ, ბედნიერებაში. შეიძლება კანონიერად არ არიან განქორწინებულები, მაგრამ ერთად არ არიან ყოველ შემთხვევაში. ხო, როგორ არის ეს მამაკაცი განწყობილი თქვენს, როგორ იქნება განწყობილი ეს მამაკაცი თქვენს მიმართ, ნახოთ აბა. ეს არის, ნახეთ, გამაფრთხილებელი ამ მამაკაცის მხრიდან. ეს არის ძალიან ისეთი კარმული არკანი ამოვიდა, რომ ის ეთამაშება თავის ცხოვრებას, ძალიან ცეცხლს ეთამაშება, ცეცხლს. ეს მამაკაცი ძალიან რისკავს. ხო და ამიტომ აბა მოდით ნახოთ ახლა კონკრეტულად, დავსვათ ახლა შეკითხვა ახალ წელს, როგორ ხედავთ თქვენ ლენორმანი? მოდით აბა თავიდან შევეკითხოთ ახალი წლის დღეებში როგორ ხედავთ თქვენ და მას ლენორმანი. ახლა ეს ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია წამოვიდა ტაროდან, რომ ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცეებზე, ბევრზე არ რეზონირდება. Ну, ახლა წარმოიდგინეთ დაოჯახებული მამაკაცი, რომელსაც არ აქვს სულთან ურთიერთობა, შეიძლება კანონიერად არა, მაგრამ დაშორებულები არიან ფაქტიურად. Да, ай ам თქვენთან ურთიერთობას უშლის ხელს ცოლ ყოფილი, ყოფილი ცოლი რა, ასე ვთქვათ. Ისე რომ ეს არც ისეთი ის არ არის, აგრია ადვილი ურთიერთობა და მარტივი ურთიერთობა, როცა ასეთი ვინმეა ჩასაფრებული, აქ უნდა იყოს ფრთხილად. აბა როგორ ხედავთ თქვენ ახალი წლის დღეებში ამ მამაკაცს და თქვენ? ამ მამაკაცს და თქვენ როგორ ხედავთ ურთიერთობაში? აბა ვნახოთ, ამოვიდა გასაღები, კი ბატონო. ამოვიდა გასაღები და ძალიან კარგი. და ამოვიდა ისევ კარმული კარტი. და ამოვიდა, აი ნახეთ, უნდა გაჩვენოთ, უნდა გაჩვენოთ ჩემო კარგო საახალწლო დღეებში. საახალწლო დღეებში, ესე იგი თქვენ ხედავთ ლენორმანი ასეთნაირად. თქვენ ორს პარტნიორული ურთიერთობა და არ არის გამორიცხული, რომ ინტიმური ურთიერთობაც იყოს. მაგრამ, ну, ეჭვი მაქვს, რომ ეს თქვენი იყოს, გესმით, რომ აი ეს იყოს თქვენი ბედი, რაღაცა ცოტა ეჭვი მეპარება. თუმცა გასაღები თქვენს ხელთ არის. თქვენ შეგიძლიათ ისე წარმართოთ ეს ურთიერთობა, რომ ეს მამაკაცი დაიტოვოთ თქვენ. რაღაც აი გასაღები ბევრს ნიშნავს, გესმით, რაღაცა ისეთი სადავეები, რაღაცა ბერკეტი, რაღაც აი ისეთი, ნახეთ, თანაც ოქროს გას ის არის ბეჭედი მომული, ზეთ ნახეთ. აი ესე რომ თქვენს ხელთ არის, გესმით, აი ეს ბედნიერება აი ამ მამაკაცთან მიმართებაში. მოდით ნახოთ ახლა, მე მაინტერესებს ამ მამაკაცის გრძნობების პერსპექტივა, გრძნობები, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ნახოთ, ეს მამაკაცი ძალიან კარგად გრძნობს თავს თქვენთან მიმართებაში. აქ ჩანს დღის გზა, ძალიან კარგი, ბედნიერი. აი მეორე არკანი სასწაულია, მაგრამ აქ კიდევ არ დაგავიწყდეთ, რომ ქალი დაგყვებათ, ქალის ინტუიცია, რომელსაც შეუძლია ძალიან ძალიან ცუდად ჩაგაშხამოთ, ასე ვთქვათ. Ну, არ მინდოდა ამის გაშღერება. ურთიერთობა, რომელიც უფრო რაზია დამყარებული, ცით, მიწიერ სურვილებს, ეგესმით. Ну, შეიძლება გამიგოთ ახლა ზეციერი სურვილები რაღა არის, ანგელოზები ხომ არ ვართო. Ну, აი მიწიერი სურვილები არის ის ხორციელი მატერიალური სურვილები, ეგესმით. აი ეს ურთიერთობა უფრო დაფუძნებულია ასეთ სურვილებზე და ასეთ გრძნობებზე. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ პირველი და მეორე ვარიანტისთვის. ცალ-ცალკე
ჩვენს ლამაზუნა ლენორმანს შევეკითხოთ პირველი და მეორე ვარიანტებისთვის. ეს გადავდოთ გვერდზე. ახალი წლის დღეებს როგორ ხედავს? როგორ ხედავთ თქვენ ახალი წლის დღეებში? პირველი და მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავთ? აბა ნახოთ. ამ თემაზე კიდევ გაიშლება ახალ წლამდე. ესეთი ვიდეოები კიდევ დაიდება. ესეთი საჯარო გაშლები სხვადასხვა შეკითხვებით. მომწერეთ შეკითხვები, რა გაინტერესებთ. საახალწლო დღეებთან დაკავშირებთ, მომწერეთ. ეს დამეხმარება მე, რომ ამოვარჩიო მე რომელიმე შეკითხვას, რომელიც ბევრს დაინტერესდება და იმის მიხედვით გავშლით აროს. საჯაროდ ორ ვარიანტად. აბა ვნახოთ ახლა როგორ ხედავს ეს ჩვენი დიდი ლენორმანი თქვენ ახალი წლის დღეებში. პირველი ვარიანტისთვის ჩანს ბედნიერება, ძალიან ძალიან დიდი ბედნიერება ახალი წლის დღეებში. კი ბატონო, აბა ნახოთ კიდევ მეორე არკანიც. სასწაული. თქვენ ორნი ნახეთ, აი ორიანი, თქვენ ორნი და ძალიან კარგი ბედნიერი შეხვედრა. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ, ჩემო კარგო, არა მარტო ახალი წლის დღეებში, არამედ მერეც, მთელი წლის განმავლობაში. რაც შეეხება მეორე ვარიანტს, აბა ვნახოთ მეორე ვარიანტში როგორ ხედავთ თქვენ ლენორმანი. მეორე ვარიანტისთვის ინფორმაცია ახალი წლის დღეებში როგორ ხედავთ? აბა ვნახოთ როგორ ხედავთ. ამოვიდა დაფარული ინფორმაცია, რომელიც რაღაცა სინათლეს და რაღაცა კარგ ინფორმაციას ინახავს, რაც ჯერ არ ვიცით. საინტერესოა, ხო? აბა ვნახოთ. ცისა და მიწის ენერგიების რაღაც გადაკვეთა ხდება. თანაბრად მოდის ციდანაც და მიწიდანაც ენერგიები. აბა ვნახოთ. და დაკავშირებულია ოჯახთან, სახლთან, შეხვედრასთან და გაწონასწორებულობასთან. აქ ხედავთ ალბათ გულის კაროლი, რომ ეს არის მამაკაცი, რომელიც გრძნობებით არის სავსე. აი ასეთი შეხვედრა გელოდებათ თქვენ მეორე ვარიანტს ახალი წლის დღეებში. თქვენც ასევე ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ, ჩემო კარგო. როგორც ახალი წლის დღეებში, ასევე მთელი წლის განმავლობაში. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როგორ ხედავთ ტარო თქვენ და მას, ჩაფიქრებულ პიროვნებაზე საუბარი ახალი წლის დღეებში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. მინდა გითხრათ მადლობა იმისთვის, რომ მისმენთ, რომ მიყურებთ, რომ გამოყოფთ ხოლმე დროს და ესე მისმენთ და მიყურებთ. ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი მოტივაცია. და მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული, რა თქმა უნდა, და უზარმაზარი წარმატება. და ბედნიერი ახალი წლის დღეები დაგდგომოდეთ და ბედნიერი ახალი წელი ქონოდეთ. აი ესეთნაირად ჩემო კარგებო, დაგემშვიდობებით, დროებით მომწერეთ თქვენი შეკითხვები და რაზე ჩავწერო ვიდეო. ამოვარჩევ იმ შეკითხვებიდან რომელიმეს, რომელიც ბევრს დააინტერესებ, რომელიც არის აქტუალური და აი ამის მიხედვით ჩავწერ მე საჯარო აი ამ ვიდეოს ტაროზე. მომავალ შეხვედრამდე. ხო, აქვე შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ეს ვისაც მოესურვება ტაროს გაშლა. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც. გადახედეთ, წაიკითხეთ. მომავალ შეხვედრამდე.